ავტომობილი ჩემთვის მხოლოდ ტრანსპორტი არ არის, ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი. მთელი ჩემი აქტიური მოგზაურობა იქნება თუ საქმე იქნება დაკავშირებული ავტომობილთან. კვირაში საშუალოდ 800 კილომეტრს გავდივარ. როგორც კი საშუალება მომეცემა, ქალაქს ვტოვებ და სამოგზაუროდ მივდივარ. ელენესთან ერთად ხშირად ვმოგზაურობ, რაც ასმაგად მეტ პასუხისმგებლობას მოითხოვს. ამ დროს მნიშვნელოვანია უსაფრთხოება, ამიტომ ერთი მთავარი პირობა მაქვს: ავტომობილი მუდმივად გამართული უნდა იყოს. ახალი სეზონის დაწყებასთან ერთად სხვების მსგავსად ჩვენი ცხოვრების რითმიც შეიცვალა, დაიწყო სკოლა, სამსახური და ახალი თავგადასავლები. ამიტომ ავტომობილს არა მხოლოდ სეზონურად, არამედ რეგულარულად ვამოწმებ. ზაფხულის თავგადასავლების დასრულებისთანავე ბეგეტა მოტორსის სერვის ცენტრში დავბრუნდი, სადაც ტექნიკოსებმა დეტალურად შეამოწმეს ყველა ძირითადი სისტემა, რომელიც მოგზაურობისას იტვირთება. შემოდგომის პერიოდში მოგზაურობისას წინ ბევრი ტალახი და უგზოობა მელეს. ამ ყველაფრისთვის კი ავტომობილიც შესაბამის ფორმაში უნდა იყოს. როცა ახალ სეზონს გამართული ავტომობილით ვხვდები, ეს მატებს თავდაჯერებულობას. ავტომობილი ჩემი ყოველდღიური მეგზურია, როცა ის მწყობრშია, მეც მშვიდად და უსაფრთხოდ ვგრძნობ თავს..